ქვეყანაში შემოვა უპროცენტო გზერვადიანი სასხები სისტემა. უნივერსიტეტი, რომლის მშენებლობაზე მარტო ქართველები დასახლდნენ. ისინი არასდროს უცხოელებს არ აღიარებენ. ტირანიიდან გათავისუფლდებით? ბატონო? ეხა ჩვენი ოცნება არის ამ ტირანიიდან. ეგიან თავარ დანარჩენი გჯერა ყველაფერს. მაგი გვინდა მეტი არაფერი ქართველებს. ქართულის სოფლის მეურნეობა ჭირდება ლურსმანიც და მიკროტრაქტორი. ნაძლევთ პირობას, ვესაკითხები, გადაიხედება. ვინ რამდენი მოიპარა, ვინსაც აიღო, ვინაა დამნაშავე, ვინ არ არის დამნაშავე, ხო? ის რაც ბატონმა გუბაზმა გვითხრა სარწმუნოდ არის ჩემთვის და მივესალმები, თუ ის გაკეთდება, რასაც ესენი გკვირდებიან. მიგევარ ბიზნეს გვერდით. იმიტომ რომ მივილტვით უკეთესობისაკენ. უკან დახევა ჩვენ არ გვჩვევია. მიშოს კულტურული წიგნი. ოქტომბრის ბოლოს თქვენ მიიღებთ განახევრებულ გადასახადებს. დღეს იყო ხუთი შეხვედრა ქონდა ჩვენ ქუთაისში სხვადასხვა უბნებში და ავიც ძალიან კარგად მიდის ყველაფერი, ხალხის განწყობა არის იმედიანი და ალბათ ძალიან ბევრი ხალხი მოვა არჩევნებში. ბევრი ხალხი ნიშნავს ქართული ოცნების გამარჯვებას.